ვირილობის დღესასწაულს ფერეიდნელი ქართველი ჰელენე იოსელიანი საკუთარი შემოქმედებით შეუერთდა. 20-მდე ნამუშევარი ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის გალერეაში გამოიფინა, სადაც დღეს ირანის ისლამური რესპუბლიკის ელჩის მრჩეველი კულტურის საკითხებში იმყოფებოდა. ჰელენე იოსელიანის ნამუშევრების დათვალიერების შესაძლებლობა სურველებს ორი დღის განმავლობაში ექნებათ. გამოფენას ქუთაისის დღეების ფარგლებში ვმართავთ. მოხარულები ვართ, რომ შესაძლებლობა გვაქვს ისეთი დონის ხელოვანები ჩამოვიყვანოთ, როგორიც არის ჰელენ იოსელიანი. ვფიქრობთ, მსგავსი ღონისძიება ხელს ორი ქვეყნის ურთიერთობას შეუწყობს. ქალბატონი ჰელენე იოსელიანის ნამუშევრების გამოფენა ჩვენ შარშანაც ჰქონდა და შარშანაც გაუკეთეთ ორგანიზება. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო ირანის ისლამური რესპუბლიკის კულტურის განყოფილებას, ბატონ ქამრან ფარც, იმ მოღვაწეობისათვის, იმ თანადგომისათვის და მხარდაჭერისათვის, რასაც ის აკეთებს ფერეიდანში და არამარტო ფერეიდანში, ისპაჰანში მცხოვრები ქართველების მიმართ, რომ ისინი დაახლოს დედა საქართველოს და მათ კულტურას გაუწიოს პოპულარიზაცია. წარმოადგინე 20-მდე ნამუშევარი, თითოეული სხვადასხვა მასალით შექმნილი, ძირითადად გამოვიყენე ხე, თიხა, მუყაო და ფერადი ქვიშა. იმედი მაქვს, რომ ჩემი ნამუშევრები ქართველი დამთვალიერებლის მოწონებას დაიმსახურებს.